გამარჯობა, გამარჯობა. გამარჯობათ. მე ვიწყებ ანუ ვლოგს ხო? დიახ. ჩვენ ვყოფებით ერდინგში და გთხოვთ, აქ დაიწყება დიდი ფართების სეზონი. გთხოვთ, ვიყევით ამ სახლს. გამარჯობა. გამარჯობათ. მე ვარ მუშა ლევანა. აქ რასაც უყურებთ, შემდეგში რასაც ნახავთ, ყველაფერი მე გავაკეთე. დაშთი ნიჟაბა. მზიდე და მოვხიტე და ყველაფერი მე გავაკეთე. მოგესალმებით. აი ბიურგერუნგსტესტი გავაკეთე, ჩვეულებრივად ბაიერი ვარ, იმიტომ რომ ამით გავხსენი ყუდი. ვართ ნათიასთან სახლში, პირველი დღეა ნათიასი აქ, სახლი იქირავეს ბაღით და ძალიან შორს არის, მაგრამ ალბათ მაინც ხშირად მოვალთ. ეხლა ნათიასთან ერთად ზევით. 20 Stunden. აბა თუ დამაც დეგრისაც გადავღა. არა უშენთ, არა უშენთ. აი მის მოდი გინდა? მოდი. შემდეგს მევხსნი. აბა მომიტანე. ცირკზე გინდა? მაგიტო ხო, მაგიტო ეკითხება ყველას ეს ლუდი გინდა ლუდი. შვეცი გინდა თუ? შენც ერთი ორი სიტყვა გვაჩუქე. ძალიან მომწონს აქაურობა და ვხედავ ჩემ თავს აქ პარასკევობით მოსულს და სუდამენტში ზემოთ დაღქეშასე ესე ვანაში გაშლილს. Also wenn ich das jeden Tag auf Arbeit hören müsste, dann მადლობა კომენტარისთვის. პითე-პითე. გახტოვებთ. დიახ. Das ist auch das Frauenkicker, glaube ich. ერთი, ორი, სამი. Deutsche Staatsbürgerschaft angenommen. აი genau მომენტში ჩამიხდა. ერთი, Wenn die jetzt ორი. aufgeht, dann ist deutsche Staatsbürgerschaft an. იკა თქვენც გავიკეთეთ კომენტარი ვაი მე მოკლედ გართენზე ძალიან დავიხარ. აბა პროფესიონალი. ვიკი. ანუ, დღეს ვიმყოფებით ჩვენ ნათია და ქრისტიანის ახალ სახლში, მონები. დილის 8 საათიდან გვიმონა. დავდივართ ესე. აი მოდი, ლამაზი მონები გინახავთ? არა, არა. გამომყევი, აი ლოგინი ავაწყვე, მე დავეხმარე აწყობაში. ხო და აი ესე. აქეთ გამომყევი, ხალხ მაღალი, ვიკი. ბატონო. ია, ღადაობ. ჰია. და ვინ შემოიტანა ტუალეტში თომა. ტუალეტში ვინ ამას რა უნდა ტუალეტში გოგო, აი და ტუალეტში იყო, კი კაცო. ხო, ეს რა ესენი გადაგიკვრეთ სულ სხვა რაღაცეები. ისეთი პატარა ჩაჭყიტილია. რა გადავაძრო ისეთ ხარ ახლა? ხო. მოკლედ, შიდა სამზარეულო დაგათვალიერებინეთ და ეხლა ვნახოთ ჩვენი ყველაზე მონდომებული მუშა. მობრძანდით. უი, სახლის მეპატრონე ყოფილა, მეგობრებო. აქ ჩვენი მეგობარი მუშაობდა წეღან და ეტყობა რაღაც გააფუჭე და ჩამოაჭრეს. პრივილეგიები. პრივილეგიები.